გავიდნენ და ოღონ ხალხი მოიყვანეს. ეს ადგილი ხალხი ჯდომას ასვი არ აქვს ბევრიც ზიან და თვითონ ორი კაცი რომ ვინმე მოიყვანოს ესეც საქმეა და მე ახლა ზივარ ბუკიას ბართან ერთ გავიარები და ცეკვნათ ეს ის რა ვიცი რა ეს მიკავშირდებიან და მიკავშირდებიან მონიტორინგი ვიციები და ვერ გავიდა ეს არა არავინ არ დამკავშირებია და ახლა მოვედი შიბაობაზე ვიყავ ნახე რომ ესეთი სიტუაციაა მე როცა სხვასაც ურეკავ და ასე 10-12%-ია ხალხის მოსული ამ დროს საერთოდ უძველოდ 25%-ი მაინც იყო ესეთი თავარია არა ფაქტია მაგრამ უფრო იჯდეს ბიჭები რომ არ განსაკუთრებულ თუ თქვენი აქტივისტები არ გვენდობი და რაღაცა თუ შეუძლია ხალხს მოყვანა ჯობია გავიდნენ და ხალხი მოიყვანონ ვიდრე იჯდნენ მისვლას საღამოს მე და ვარ მისთვის იყო ხო აი ეს მინდა ხო აი ამ მარტულებით მუშაობ машин агер სადაც თქვენ შეხვედრა გქონდა ბუკიას ბაღში ძილა და მოდი მე როცა მოიჩი არ წავალ მაშინ ეს არის აი ფაჭა რა ხდება მანა ნახავს მანა ნუ მიწევა რომელი უბანია ა კი ბატონო გერგის მენტაში რაღაც